1915 წელი. ქართული პრესა აგაგიზე. გრიგოლ საქარიქედელი. 1915 წელი. განათლება. ნუვსტირით. გრიგოლ საქარიქედელი მაჭავარიანია. გვარად ეს ვიცით, ბევრი რამე არ არის ცნობილი. და საქარის ქედი, აი საქარა რომ არის, სოფელი საქარა, იმ იქით ამ ხრიდან არის ის ქედი, სადაც ის არის დაბადებული, იმერეთი არის მოგეხსენება და წინა თუ ყარდათ ხოლმე საერთოდ აი ასეთი შენიღბები თავიანთი გვარისა, დიდი პედაგოგი იყო ილია ფერაძე, ძალიან დიდი პედაგოგი, ახლახან გამოვიდა მისი წიგნიც შენივრად გამოცემული. ილია ფერაძეს ჰქონდა 11 ფსევდონიმი, ესე იგი ჩაქუჩიცკი ერქვა, ასე რომ აი ეს გაშიფრო ძალიან ძნელი არის ამგვარებისა, როდესაც თუნდაც ერთხელ გაიჟღერებენ ისინი იმდროინდელ პრესაში. როგორც აკაკის თანამედროვე უმცროსი იგი არის ერთი 20-25 წლით, მაგრამ აკაკი ძალიან მოძრავი კაცი იყო, ძალიან დიდი ურთიერთობების ადამიანი იყო და ყველა ამ საუკუნის ჟურნალისტო ინტელიგენც ადამიანს ყველას ჰქონდა ურთიერთობა აკაკისთან, ყველას ულაპარაკია და შთამბეჭდავად ყველა დაიმახსოვრებდა აკაკის, ისე როგორც ერთხელ ხარაგაულის სევდიან სადგურზე გამოვიდა ყრმა პედაგოგი გალაკტიონ ტაბიძე და იქ მატარებელი ჩერდებოდა სულ ერთი წუთით. მატარებლის დანახვა უნდოდა ხოლმე, გააკეთა ცივილიზაციასთან კონტაქტი რო ქონოდა და სადგურზე და დაინახა რომ გაჩერდა მატარებელი და აკაკი წერეთელი მიდიოდა დასავლეთის მხარეს და გალაკტიონი ამბობს რომ ალბათ ასეთი არის ღმერთის გამომეტყველება და ღმერთის სახე და აგაკი არის აი ჩვენი თაობისათვისაც ძალიან დიდი სიყვარულის და ნიჭიერების სიმბოლო. ამიტომ აი ამ პიროვნების, რომელიც ძალიან ცნობილი არ არის ჩვენს პერიოდულ პრესაში და შემოქმედებით ფრონტზე, ძალიან ყურადღებით უნდა გაცნობა მის თითოეულ ფრაზას, იმიტომ რომ სადღაც და ამის შეერთებით იხატება დიდი ჩვენი მგოსნის, დიდი ჩვენი პიროვნების უდიდესი პოეტი, შეიძლება ითქვას ასე, აკაკი წერეთლის პიროვნება. აკაკი წერეთელი, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ასეთი მარტივია მისი პოეზია, ძალიან დიდ საიდუმლოებებს შეიცავს და დღეისათვისაც არ არის ბევრი რამ გახსნილი და ნათელი ჩვენი მსმენელისათვის. საბადო ამ პოეზიისა იმისე ღრმარი, რომ მას ჩვენ ვერასდროს ვერ შევეხებით და ამიტომ არის ბევრი რამე გამოუცნობი დიდი აკაკი წერეთლისა. ქართული პრესა აკაკი წერეთლის შესახებ. აკაკი სამირანი დღეს მიჯაჭვულია. აკაკი ხომ იმ იმედით მიიცვალა, რომ მიჯაჭვული ამირანი თავს აიშვებს, განთავისუფლდება, სიმწუხარე სიხარულით შეეცვლება. მას ნუსტირით, ტირილი არაზგვარგებს. აკაკის იმედს მივსდიოთ, აკაკის გზა განვაგრძოთ, ეკლიანი გზა, მიჯაჭვული ამირანისკენ. ტირის საქართველო მოსთქვამს. შეჩერდა ტკბილ ხმოვანი ჟღერა ჩანგურისა, რომელზედაც აკაკი ნახევარი საუკუნის განმავლობაში ამღერდება. მოსთქვამდა, გოდებდა, იმედობდა და იმედით ჩაიკრა გულში მგოსანი ეხლა წმინდათა წმინდა მთამ. მთა წმინდამ. 1915 წელი. ქართული პრესა აკაკი წერეთლის შესახებ.